როგორც აიკითხავდი ამ სიტყვას? ზოგი წაიკითხავდა მამმა. იმიტომ რომ OEM არის, ხომ ასეა? არა. სინამდვილეში სწორი გამოთქმა არის მამმა. გავიმეორებ. მამმა. როცა ჩვენ ვხვდებით სიტყვაში ორმაგ თანხმოვანს, უნდა წავიკითხოთ თითქოს ერთი ასოა, ოღონდ უფრო ძლიერად და ცოტათი ხანგრძლივად. მამმა. დაწერე კომენტარებში სიტყვები, რომლებშიც არის ორმაგი თანხმოვანი.